ციხიდან გავრცელებული კადრების გადამღების ვლადიმერ ბედუკაძის წინააღმდეგ კი საქართველოდან ბელგიაში სისხლის სამართლის საქმის მასალები გაიგზავნა. ქართულმა მხარემ საქმე გამოსაძიებლად ბელგიის პროკურატურას გადასცა. პროკურატურის განმარტებით ქართულმა სამართალდამცავებმა ურთიერთდახმარების შესახებ ევროპული კონვენციის 21 მუხლის შესაბამისად იმოქმედეს. პარალელურად ინტერპოლი ძებნელი ბედუკაძის წინააღმდეგ გამოძიება გრძელდება. ლდანის ციხის ყოფილ თანამშრომელს დაუსწრებლად უკვე შეუფარდეს პატიმრობა. ბედუკაძეს 18 სექტემბრიდან ეძებენ, ანუ მას შემდეგ რაც პრობილის ყოფილმა თანამშრომელმა გლდანის ციხეში პატიმრების წამების, გაუპატიურებისა და მადამი არაადამიანური მოპყრობის ამსახველი ვიდეო მასალები გამოაქვეყნა. მაშინ ბედუკაძე საქართველოში უკვე აღარ იმყოფებოდა, ის ბრიუსელში იყო. ვინაიდან ვლადიმერ ბედუკაძე მოახერხა ქვეყნის დატოვება და ის დღეს მდგომარეობით იმყოფება ბელგიის სამეფოში, მას დაუსწრებლად შეეფარდა პატიმრობა და მის მიმართ გამოცხადდა ძებნა ინტერპოლის წითელი ცირკულარით.